მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. რისი თქმა უნდა, გარდაცვლილ სულს. ყოველ ჩვენთაგანს ყავს ვიღაც ახლობელი გარდაცვლილი, ეს არის ბებია, ბაბუა, უფრო ახლობელი, ბიძა, ამიდა, რა ვიცი, ყველას ყავს აი ესეთი საყვარელი ადამიანი გარდაცვლილი, ხო? რომელთაც ჩვენ ვუყვარდით, რომელთაც ჰქონდათ ჩვენზე ზრუნველობა, რაღაც გაწეული, რაღაც ენერგია, რაღაცა, როგორ ვიტყვით, ამაგი ჰქონდათ გაწეული ჩვენზე. მოდით ნახოთ აბა, რისი თქმა უნდათ აი ამ ადამიანთა სულებს. რისი თქმა უნდათ, ფიზიკურად მათ საშუალება არ აქვთ, რომ იყვნენ ჩვენს გვერდით. არადა ზოგჯერ ისეთ სიტუაციაში ვართ, რომ როგორ გვჭირდება და ალბათ რამდენჯერ გვითქვამს, რომ ეს რომ დედა ჩემს დაენახა, ხო? ეს რომ მამა ჩემს დაენახა. მოდით ნახოთ, რას ფიქრობენ გარდაცვლილთა სულები თქვენზე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, უყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც შეეხება ეს ძალიან ისეთი მგრძნობიარე თემა. რისი თქმა უნდა ახლობელ ადამიანს თქვენთვის, რისი თქმა უნდა ნათელში ამყოფოს ღმერთმა წასულები, ნათელში შეუნდოს მათ და ცათა სასუფეველში დაიმკვიდროს მათ მასურმა. კარგით, აბა ვნახოთ, რისი თქმა უნდა თქვენთვის ახლობელი ადამიანის გარდაცვლილ სულს, რისი თქმა უნდა. მისგან მოდის დახმარება და ის გავთხილებთ, რომ ყოველ ნაბიჯს დაუფიქრდეთ. თქვენი ეხლანდელი ნაბიჯი, რომელსაც თქვენი ახლობელი იმ ქვეყნიდან არ გიწონებთ და მას უნდა თქვენთვის თქმა, რომ ეს ნაბიჯი არ არის თქვენთვის სიკეთის მომტანი და რომ უფრო მეტად უნდა დაფიქრდეთ ამ ნაბიჯის გადადგმის შემთხვევაში. აი ნახეთ, ცვლილებები, რაც მოყვება აი ამ ნაბიჯს, ცვლილებები მოყვება თქვენ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ, როგორი ცვლილებები მოყვება. და აქაც ამოვიდა, ნახეთ, კარმული არკანი, გარდაცვლილთა სულები. საოცარი არა, როგორ თემაზე ვსაუბრობთ და ამოვიდა კიდევაც ასეთი არკანი. თქვენ გაფრთხილებთ გარდაცვლილთა სულები, რომ აი ამ სიტუაციაში, სადაც თქვენ აპირებთ ნაბიჯის შედგმას, კატეგორიულად გაფრთხილებთ, რომ თავი შეიკავოთ. კატეგორიულად. აი ეს არის პასუხი თქვენთვის. მოდით ნახოთ, რა შეიძლება მოგიტანოთ აი ამ ნაბიჯმა. ანუ ეს იქნება რაღაც განსაცდელი, რომელიც დაგაფიქრებთ, ღრმად დაგაფიქრებთ. იცით რა არის სამყაროდან ჩვენ განსაცდელი გვევლინება ჩვენი სულიერი განვითარებისთვის. შეიძლება ეს საჭიროს იყოს თქვენთვის. იცით, აი მოდით ახლა შევხედოთ, რამდენად საჭიროა აი ეს განსაცდელი თქვენთვის. კი ბატონო, აი თქვენი სულიერი სიმწიფისთვის. თუმცა თქვენი ახლობლის სული გაფრთხილებთ, რომ ფრთხილად იყოთ. კი ბატონო, გადადგით ნაბიჯი, მაგრამ თქვენ უკვე გაფრთხილებული ხართ სამყაროდან და ტაროდან, რომ თქვენ უნდა გაიაროთ აი ეს პერიოდი ძალიან ფრთხილად, წინ დახედულად. ნახოთ აბა თქვენი მიდგომა ამ საკითხის მიმართ, თქვენი მიდგომა ამ საკითხის მიმართ. მინდა გითხრათ, რომ თქვენი გონება არის, როგორ გითხრათ, აი ქაოსია თქვენს გონებაში და სწორედ აი ეს ფიქრები გაწვალებთ თქვენს, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ. ემოციებთან არის დაკავშირებული, წყალი არის ემოცია ტაროში. ოთხიანი, ეს არის სტაბილური სიტუაცია, რომელსაც თავს ვერ აღწევთ. აბა ნახოთ, კიდევ ერთი რჩევა,
რა რჩება აქვს თქვენთვის გარდაცვლილ სულს, გარდაცვლილი ადამიანის სულს, რა რჩება აქვს თქვენთვის, როგორ უნდა გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან? დროულად თუ გამოხვალთ თქვენ ამ სიტუაციიდან, აიცდეთ თავიდან აი ამ ფიზიკურ გამოფიტვას, ფიზიკურ და ემოციურ გამოფიტვას, მე მგონი ხედავთ ხო? აი ფიზიკურ და ემოციურ გამოფიტვას. როგორ გაძლიერებთ თქვენ გარდაცვლილი ადამიანის სული აი ქვეყნიდან, თავისი ლოცვებით, თავისი მხარდაჭერით, რანაირად ხდება ეს და რამდენად გრძნობთ ამას? რამდენად გრძნობთ ამას? ნახეთ, გარდაცვლილი ადამიანის სული თითქოს რაღაცაზე ნაწყენია თქვენთვის, მაგრამ ის კომპრომისზე მიდის თქვენთან. კომპრომისზე და იცით, ფიქრობს, რომ ეხლა დრო არ არის თქვენ ცხოვრებაში, რომ შური იციოს ვინმე. და ამიტომაც მას უნდა რომ თქვენ დაგეხმაროთ. მიიღეთ ეს დახმარება. ესე იგი, დახმარებაში რა შედის? რომ ფრთხილად იყოთ ამ ურთიერთობაში, წინასწარ გათვალეთ თქვენი ნაბიჯები, მიიღეთ ეს გამოცდილებად და ამ გამოცდილებიდან გამოიტანეთ რაღაც თქვენთვის სასარგებლო, რაც თქვენი სულიერ განვითარებისთვის არის საჭირო. შემდეგ ვნახოთ ახლა. რამდენი ადამიანი, რამდენი გარდაცვლილი ადამიანი ლოცულობს თქვენთვის? ვნახოთ. რამდენი გარდაცვლილი ადამიანი ლოცულობს თქვენთვის თქვენი ახლობლებიდან? ნახოთ. სამი ადამიანი. სამი ადამიანი, რომლებთაც ძალიან აი გულთან მიაქვთ თქვენი მდგომარეობა. შეიძლება ითქვას, რომ არ ვიცი მე თქვენ როგორ გრძნობთ ამას, მაგრამ ისინი ძალიან განიცდიან თქვენს მდგომარეობას. და ნახოთ ახლა თქვენი მომავალი. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რამდენადაც თქვენ უნდა გაითვალისწინოთ ეს მინიშნებები, ეს დარიგება და ნახოთ ახლა თქვენი მომავალი, როგორ ხედავს ტარო. თქვენი მომავალი ძალიან გიყვართ რისკზე წასვლა, ძალიან გიყვართ ცეცხლთან თამაში, რა ვქნათ, რა ვუყოთ. ეს არის ხუთი, ციფრი ხუთი, რომელიც არის კონფლიქტური. აი შეხვედრა რაღაცა ცეცხლთან, აი როგორია, ახლა ვეკითხვით, რაღაცა სიტუაცია, სადაც თქვენი ადგილი არ არის, მაგრამ გინდათ რომ რაღაც ბილი მოუსინჯოთ, გესმით? რაღაც გინდათ რომ რაღაცნაირად გასინჯოთ. და აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ აი ეს გასინჯვა. ნუ ისევ და ისევ გამოცდილების მიღება. ბატონო, თქვენ გიყვართ როგორც ეთყობა გამოცდილებების მიღება და განვითარებადი სული ხართ. განვითარებადი. აი ნახეთ, აქ ჩანს ორგულობა. ორგულობა პიროვნებაზე, რომელზედაც ფიქრობთ, პიროვნებაზე. აი აქ ჩანს, ნახეთ, მე მგონი ხედავთ, რომ ორგულობა ჩანს. სწორედ აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით გაფრთხილებთ გარდაცვლილი ადამიანის სული. აი ამ ურთიერთობაზე გაფრთხილებთ, რომ არ შედგათ ნაბიჯი, ვინაიდან ხედავს ამ პიროვნებაში ორგულობას. აბა თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ, თქვენი გრძნობები. ეს არის რუბლების რაინდი. აბსოლუტურად დაბინდული გონება. დაბინდული გაქვთ გონება რაღაც ქაოსური აზრებით. და რა იწვევს ამას თქვენი გრძნობა? თქვენი გრძნობა ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობა ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. თქვენ ხართ მთლემარე მდგომარეობაში. ბევრ რამეს ვერ ამჩნევთ, ან არ გინდათ რომ შეამჩნიოთ, ან გაწყობთ რომ არ შეიმჩნიოთ. თქვენ ხართ მთლემარე მდგომარეობაში. მოსახდენი ალბათ მოხდება, ხა ჩემი საშუალებით თქვენ მიიღეთ ინფორმაცია, თუ რას ფიქრობს გარდაცვლილი ადამიანების, რას ფიქრობენ ხო გარდაცვლილი ადამიანები თქვენზე. და სხვა შემთხვევაში ეს თქვენ ხომ არ გეცოდინებოდათ ხო? არ გეცოდინებოდათ. აი ახლა თქვენ ვინც მიყურებთ, ეს ვიღაც ვიღაცებზე რეზონირდება, ვიღაც ვიღაცებს ენიშნება ეს ისტორია. და გაითვალისწინეთ, რომ შეიძლება ასე განვითარდეს მოვლენები. თქვენ არ ხართ ის ადამიანი, რომ აი როგორც ბრბოში
როგორ გითხრათ, რომ მოიაზრებოდეთ. თქვენ ხართ რაღაცნაირად გამორჩეული პიროვნება, თქვენი სიძლიერით, თქვენი ნებისყოფით, მაგრამ აიცით რა არის, ლომიც შეიძლება შეცდეს. ლომი, ლიდერი, ისიც შეიძლება შეცდეს. შეცდომისგან არავინ არ ვართ დასხვეული, ხო? ვნახოთ თქვენი გამარჯვება ამ სიტუაციაში როგორ ხედავს. თქვენი გამარჯვება. აი ნახეთ, თქვენი გამარჯვება და ამოვიდა კიდევაც წარმატებული არკანი. თქვენი გამარჯვება, მაგრამ აქვე გაფრთხილებთ, რომ ამ სიტუაციაზე, თუ თქვენს თავზე, თქვენს ემოციებზე ჩანს გამარჯვება, მაგრამ ეს უნდა იყოს როგორი იცით, ხანგრძლივი. აქ არ ჩანს ხანგრძლივი ეს გამარჯვება. თქვენ უნდა შეინარჩუნოთ ეს წარმატება და ეს გამარჯვება საკუთარ თავზე. აი, მხოლოდ მაშინ ხართ თქვენ გამარჯვებული. დინების მიყოლა. თქვენს ცხოვრებაში დგება დრო, როცა ცხოვრების დინებას მიყვებით. ანუ ეს ნიშნავს ახალ მორჩილებას, დამორჩილებას. რომ ხელის ჩაქნევა ჩანს აქ რაღაცა სიტუაციებზე, ნუ და ასე მოხდეს, მე რა შემიძლია და ასეთი რაღაცები, ასეთი მიდგომა. ყველაფერი შეგვიძლია, თქვენ შეგიძლიათ თქვენი ცხოვრების შეცვლა. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი. აი რა შეგიძლიათ. თქვენ შეგიძლიათ თქვენი ცხოვრებიდან გახვიდეთ როგორც მაყურებელი. შორიდან აწონ დაწონეთ, ვინ ხართ თქვენ. შორიდან უცხო თვალით შეხედეთ თქვენს თავს. უცხო თვალით. გადააფასეთ, გადახედეთ თქვენ ცხოვრებას. რა გაგივლიათ, როგორ, რანაირად, რანაბიჯები, რანაბიჯები გადაგიდგამთ. და დამიჯერეთ თქვენ ბევრ ამას დაინახავთ. თქვენ უნდა იყოთ თქვენი ცხოვრების, თქვენი ცხოვრება დააყენეთ როგორც სპექტაკლი. ფაქტიურად ჩვენ ყველანი ერთ სპექტაკლში ვართ. უბრალოდ სხვადასხვა როლები გვაქვს მორგებული. გადადგება დრო, როცა თქვენთვის თქვენი ცხოვრება იქნება უბრალოდ გასართობი და თქვენ იქნებით უბრალოდ მაყურებელი. დადგება ეს დრო და თქვენ იქნებით დაბრძენებული და აი შეიარაღებული ამ სიბრძნით. შეიარაღებული და გამდიდრებული ამ გამოცდილებით, ძვირფასი გაკვეთილით. აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, რისი თქმა უნდა საყვარელი ადამიანის, საყვარელი გარდაცვლილი ადამიანის სულს, ან სულებს, შეიძლება რამდენიმე ადამიანსაც. რისი თქმა უნდა. მე მოგაწოდეთ ეს ინფორმაცია დანარჩენი თქვენიცით, როგორ გამოიყენებთ ამ რჩევადარიგებას. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ ეს მადლიერების გამოხატულება თქვენგან, მოიწონეთ მადლიერება ტაროს მიმართ, მადლიერება ჩემს მიმართ და მადლიერება ტაროს არხის მიმართ. ეს არის აუცილებელი და თქვენთვისაც. ზოგადად მადლიერების გამოხატვა. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. ნებისმიერ თემაზე, ნებისმიერ შეკითხვაზე თქვენ მიიღებთ პასუხს. ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენ უკვე გეცოდინებათ, ვისთან დაიჭიროთ საქმე. დაიწყოთ თუ რა ამათო იმ სამსახურში მუშაობა. გადადგათ თუ არა ესა თუ ის ნაბიჯი. წახვიდეთ თუ არა ევროპაში მოცემულ პერიოდში და რას მოგიტანთ აი ეს პერიოდი. და უამრავი, უამრავი, რამდენი ადამიანის არსებობს, იმდენი პრობლემაა. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენ სამი შეკითხვებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.